აი ამ დროინ თვახორციელებდით ყოველდღიურად, რა ვწყალი აქ. რა თუ არ გააფერა ძიში? აი, მოსულა. აი, თეთრი ფერი მინდა. ერთი, ორი, ეს ასწავლა, ორი მიცარი. რა მარზობა. გზანია. დაი. მაგრამ არ დაგაბა. ეს ფეხის, ფეხის კვად. ვაუ. აჰა. იღებს მამა. ბორჯომის ცენტრალურ პარკში შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო შემეცნებითი კამპანიის ემეგობრე პოლიციას ფარგლებში ტარდება საზოგადოებრივი ღონისძიება, სადაც ღონისძიებაზე მისულ სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ გაეცნონ სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების საქმიანობას და დაათვალიერონ წარმოდგენილი აღჭურვილობა და სპეცტექნიკა. დღეს უკვე მე-6 ქალაქში ტარდება ქვეყნის მასშტაბით კამპანია ემეგობრე პოლიციას. მოგეხსენებათ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია ტარდება, რომელიც მიზნად ისახავს როგორც პოლიციური საქმიანობის დემონსტრირებას და ჩვენებას და პრეზენტაციას, ასევე იმ სპეცახჭურვილობის და ტექნიკის გამოფენას და ჩვენებას, რითაც ყოველდღიურ საქმიანობას ეწევა შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეული სტრუქტურული დანაყოფი. აქ მობრძანებულ სტუმრებს, საზოგადოებას, ბავშვებს საშუალება ექნებათ მობრძანდნენ და გაეცნონ შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფების სხვადასხვა საქმიანობებს. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა აქვს გაიცნოს შინაგან საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტების მუშაობის სპეციფიკას. მომსახურების სააგენტო წარმოდგენილი არის საგზაო ნიშნებითა და ასევე გასართობის ველოსიპედებით, ასევე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა აქვს სუვენირად მიიღოს მართვის მოწმობა. მე რომ მოვედი პირველად ბორჯომის პარკში, ნახე ასოცებელი კედელი. მან აცოცდი, მე ველოსიპედზე რომ ვიკატავე მარცხნის მოწმობა, ნახე და ძალიან მომეწონა ყველაფერი. დღეს ბორჯომის პარკში რომ მოვედი, ძალიან გალამაზებული იყო აქაურობა. ბევრი ვითამაშე, ბუშტებიც მომცეს და ძალიან მომეწონა აქაურობა.